ლატვიის რესპუბლიკაში საქართველოს პრეზიდენტისა და პირველი ლედის ოფიციალური ვიზიტი დაიწყო ვიზიტის ფარგლებში მიხეილ სააკაშვილმა რამდენიმე ოფიციალური შეხვედრა გამართა. პრეზიდენტი მონაწილეობას მიიღებს საქართველო-ლატვიის ბიზნეს ფორუმში, იგეგმება პრეზიდენტის ლატვიის უნივერსიტეტში სიტყვით გამოსვლაც. საქართველოს პრეზიდენტისა და პირველი ლედის ოფიციალური ვიზიტი ლატვიის რესპუბლიკაში დღეს დაიწყო. რიგის სასახლეში გამართა დახვედრის ოფიციალური ცერემონია, სადაც მიხეილ სააკაშვილსა და სანდრა რულოვს ლატვიის პრეზიდენტი მეუღლესთან ერთად დახვდა. ანდრეს ბერჟინმა ქართველ კოლეგას მთავრობის წევრები გააცნო. ამის შემდეგ საქართველოსა და ლატვიის პირველი პირები ერთმანეთს პირისპირ შეხვდნენ. შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოსა და ლატვიის ურთიერთობებს. ლატვიის პრეზიდენტმა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე მხარდაჭერა გამოუცხადა. ჩვენთვის ლატვია არის ქვეყანა, რომლითაც არა მხოლოდ აღფრთოვანებულები ვართ, არამედ ეს არის ქვეყანა, რომელსაც ვაკვირდებით, რომელიც მისაბაძია არაერთ სფეროში. ჩვენ გვაქვს მსგავსი წარსული და გვაქვს დამოუკიდებლობა, რაც საერთო წარმატებაა. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი წარმატება ჩვენი წარმატებაც არის. ვფიქრობ, ურთიერთობების გაღრმავების დიდი პოტენციალი გვაქვს, გულისხმობ ყველა სფეროს კომპლექსში. შეხვედრის დასრულების შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა და ანდრეს ბერჟინმა ერთობლივი განცხადებები გააკეთეს. მიხეილ სააკაშვილმა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებების მნიშვნელობაზე, ასევე ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ დაწყებულ პროცესებზე ისაუბრა. მომავალ წელს ვიმედოვნებთ, რომ დავასრულებთ ღრმა ყოვლისმომცველ თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებას. რამდენიმე დღეში კი გამოვაცხადებთ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის საგზაურუკას, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე წელიწადში ქართველები იმგზავრებენ ყველა ევროპულ ქვეყანაში ვიზების გარეშე. ეს არის ჩვენი ძლიერი რეადმისიის, ძლიერი პოლიტიკისა და დანაშაულთან ბრძოლის შედეგი. ამიტომაც ჩვენ გვინდა თქვენი გამოცდილება გავიზიაროთ, როგორ გააკეთეთ ეს ყველაფერი ევროინტეგრაციის კუთხით. ქვენი ქვეყნის ალიანსში ინტეგრაცია სავსებით რეალისტურია. ლატვია მხარს უჭერს საქართველოს ნატოში ინტეგრაციას. 2008 წელს რუსეთს ჰქონდა მცდელობა გაენადგურებინა ქართველიერი. მათ არამარტო საქართველოს ტერიტორიების მიტაცება დაიწყეს, არამედ ჩვენი სახელმწიფოებრიობის მთლიანობის დარღვევა უნდოდათ. სწორედ ეს იყო საქართველოში რუსეთის შემოჭრის მთავარი მიზანი, როგორც თავად განუმარტეს ამერიკელ დიპლომატებს. აი ამიტომ ყოველი საერთაშორისო სამიტი ჩვენთვის არის შანსი და რისკი ერთდროულად. სწორედ ამიტომ წავედით ჩიკაგოში. ყველაზე უარესი, რაც შეიძლება მივიღოთ, ეს ქვეყანაში პროგრესის შეჩერებაა, მაგრამ საბედნიეროდ ეს ასე არ მოხდა. საქართველოს დიდი პროგრესი აქვს სხვადასხვა სფეროში და ჩვენ სხვა განვითარებულ ქვეყნებთან ერთად ვართ. ეს არის საქართველოსთვის საუკეთესო შანსი. რამდენიმე ხნის წინ მედვედევმა გააკეთა განცხადება საქართველოს შესახებ, რომ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომი ნატოში საქართველოს ინტეგრაციის წინააღმდეგ იყო მიმართული. ჩვენ ისიც ვიცით, რომ მათი მიზანი იყო შეეცვალათ საქართველოს მთავრობა და ქვეყნის დამოუკიდებლობა შეეზღუდათ, თუმცა მათ ეს მიზნები ვერ განახორციელეს და ამის მაგალითი იყო ნატოს ჩიკაგოს სამიტი. ჩვენი ეროვნული განვითარებისთვის და ეკონომიკური პროგრესისთვის ეს დიდი გარანტიაა. ადრე თუ გვიან რუსეთთან ურთიერთობა აღსდგება, თუმცა ეს დამოკიდებულია, როგორ განვითარდება მოვლენები. ეს ასევე დამოკიდებულია ჩვენი ქვეყნის განვითარებასა და იმ ტერიტორიებზე, რომელიც ოკუპირებულია მეზობელი ქვეყნის მიერ, და ასევე იმ ხალხზე, რომლებიც ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. კონტაქტს ვამყარებთ რუსეთთან, გვაქვს თავისუფალი სავიზო რეჟიმი რუსეთის მოქალაქეებისთვის, თუმცა ქართველებისთვის თითქმის შეუძლებელია რუსეთის ტერიტორიაზე გადასვლა. წელს ჩვენ 1 მილიონზე მეტ რუსტურის ველოდებით ქვეყანაში. ჩვენ ასევე გვაქვს კულტურული და გარკვეული ეკონომიკური ურთიერთობებიც. იმედი მაქვს, რომ ეს შეცვლის რუსეთის დამოკიდებულებას მეზობელი ქვეყნების მიმართ. ჩვენ ვიყენებთ სახალხო დიპლომატიას, როცა პოლიტიკური დიპლომატია არის უძლური. რუსეთის ყოფილმა პრეზიდენტმა და ახლანდელმა პრემიერ-მინისტრმა მედვედევმა აქცენტი გააკეთა, რომ მათ სურვილი აქვთ ქვეყანაში ქართული რეფორმების ანალოგი განახორციელონ. მას ასევე შეეძლო ეთქვა, რომ არ ვუყვარვარ და ჩემი თავიდან მოცილებას ურს. არც თუ შორეული ისტორიიდან ჩანს, რომ რუსეთმა არაერთი ქვეყნის ტერიტორიის დაპყრობა მოინდომა. 30-იან წლებში ისინი უნგრეთში შეიჭრნენ. 1968 წელს მათ ჩეხოსლოვაკიის მთავრობა დაამხეს. 1969 წელს ავღანეთის პრეზიდენტი ერთ საათში მოკლეს. ამის შემდეგ კი საქართველოში ჩამოვიდნენ ერთადერთი განზრახვით, რომ მოვეკალი მე, დაემხოთ საქართველოს მთავრობა და საქართველოსთვის დამოუკიდებლობა წაერთვათ. რუსეთს ჯერ კიდევ აქვს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები, თუმცა თავიანთი მიზნების მიღწევას ისინი ვერ ახერხებენ. ომის შემდეგ 4 წლის თავზე მათ ქართველებისგან დაიწყეს სწავლა, თუ როგორ მართონ თავიანთი ქვეყანა. ეს პარადოქსია. ჩვენ ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები გვაქვს და მათი ბოლო მცდელობაა ჩვენზე განახორციელონ ზეწოლა სწორედ ოქტომბერში. ამის შემდეგ მათ სხვა საზრუნავი გაუჩნდებათ, რასაც ქვია საქართველოს საკითხი. ფიქრობ, ეს რუსეთის შიდა პოლიტიკის მთავარი საზრუნავია. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიქნებით იმდენად მოქნილები, გახსნილები და კონკურენტუნარიანები, რამდენადაც შევძლებთ.
ვიზიტის ფარგლებში მიხეილ სააკაშვილმა შეხვედრა გამართა სეიმის თავმჯდომარესთან სოლვიტა აბულტინასთან. Რიგაში ქართული დელეგაციის შემადგენლობაში შედიან კულტურის მინისტრი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. ნინო კალანდაძემ დღეს ხელი მოაწერა ორმაგი დაბეგვრის თავიდან აცილების შესახებ ხელშეკრულებაში ცვლილების შეტანას. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტმა თავისუფლების მონუმენტი გვირგვინით შეამკო, მიხეილ სააკაშვილი მონუმენტთან შეკრებილ მოსახლეობას გაესაუბრა. რიგაში ვიზიტის ფარგლებში მიხეილ სააკაშვილი მონაწილეობას მიიღებს საქართველოს ლატვიის ბიზნეს ფორუმში. პრეზიდენტი ლატვიის უნივერსიტეტსაც ეწვევა, სადაც დაგეგმილია მიხეილ სააკაშვილის სიტყვით გამოსვლა. ქვეყნის პირველი პირი სხვა ოფიციალურ და კულტურულ ღონისძიებებშიც მიიღებს მონაწილეობას. რიგაში შოთა რუსთაველის ბარელიეფს გახსნის და აისაფის პროგრამაში საქართველოს მონაწილეობის ამსახველ ფოტო გამოფენას დაათვალიერებს სახელწოდებით „ერთად საერთო მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის საქართველო აისაფში“.